შენ თამარი იქნები. კი ბატონო. ცხვირი აცია. არა, თმებს აწიწკნის და საყურებს აგლიჯავს. საყურებს აგლიჯავს ეგ. ხო. მოკლედ შენ იქნები თამარო. მე ვარ თამარა. შენ თამარი ხარ. თამარა შენი ვარ. თამარა შენი იყავი, კი ბატონო, არა პრობლემა. აჰა, შენ მარჯვენა ხელში ძალაუფლება, თუ შეიძლება. მიჭირავს? ეს არის სხვადასხვა ეპოქების იარაღი. მე სწორად მიჭირავს ეს? კი, ძალაუფლება არ დაუშვა. ახლა ჩვენ რო გვიყურებთ, ფაქტიურად დროში მოგზაურობთ. მე ვარ თამარი. მე ვარ მე-11 საუკუნის ბიზანტიელი კი, ეს მეომარი. მე-16 მე-17 საუკუნის ბექთარი და მეომარი ქართველი. ეს კიდე მე-18 მე-19 საუკუნე. მოკლედ. დიდი მადლობა. იმოგზაურეთ საქართველოში. მე-16 შო, წავედით? კი. ასე გავიდოთ ქუჩაში. კაი, გეყოფ ამდენს, რას აკეთებ? აუ ძალიან მოწონს და ვერ ველევი ამას. ამით რო წასასვლელი. წამოვიდე. რატომ წავსვლა? ჯეირანი ვითამაშოთ. რაზე? ვინც მოიგებს, ასე წამოვა. სადაც მივდივართ? აბადოთა უბანში? ხო, მივდივართ რესტავრატორთან. და თუ მე მოვიგე რა ასე წამოვა, თუ ჩავიცვ რაც გეცვა. შენ მოიგებ რაც გეცვა, იმით წამოხვალ. ანუ ქუჩაში დადის კი. და იქ დადის მაგით, კი, ხო? კი. მოგებული. კი. კაი, ბა. დუნ დუნ დუნ. ჯეირანი.